სადღესასწაულო განწყობა კახეთში. მუნიციპალიტეტების ნაწილი ახალ წელს გალა კონცერტებით ეგებება. სიღნაღი ერთ-ერთი ქალაქია, სადაც ღონისძიებები გაიმართა. ტრადიციულად პატარა ვიზიტორებისთვის მოიწყო ზღაპრის გმირების მსვლელობა. ქალაქს ესტუმრა თოვლის პაპაც. საზეიმოდ განაცდა მთავარი ნაძვის ხე, გაიმართა გალა კონცერტი. მეგობრებთან ერთად მოვედი, ძალიან კარგა განწყობაზე ვარ და სიგნალი ძალიან ამოზად არის მორთული. გილოცავთ ახალ წელს მრავალს დაესწარით. ეს ქალაქში საზეიმო განწყობა არის. საზეიმოდ აიმთო საახალწლო ნაძვისხე. ასევე ხედავთ, რომ კულტურის სამინისტროსა და მთავრობის ორგანიზებით მიმდინარეობს კონცერტი. მთლიანად ქალაქის ცენტრის და ცენტრალური ქუჩებიც საახალწლოდ მორთული არის განათებებით. აქვე მინდა რომ მიულოცო მთლიანად მუნიციპალიტეტის მოსახლეობას და ასევე საქართველოს დამდეგი შობა ახალი წელი უსურვო სიხარული, ბედნიერების და მშვიდობის წელი ყოფილიყოს ყველა ჩვენს ოჯახებში.